მთელი არხი წარმოგიდგენთ. პირველად საბავშვო ევროვიზიის ისტორიაში. საქართველო სამი გამარჯვების შემდეგ ევროვიზია ჯუნიორს მასპინძლობს. 26 ნოემბერი. სხვადასხვა ქვეყნის 16 პატარა ვარსკვლავი ერთ სცენაზე. გრანდიოზული საბავშვო შოუ. თბილისის ოლიმპიური სასახლიდან 16 ქვეყნის პირდაპირ ეთერში. სანახაობა, რომელსაც მთელი ევროპა ელის. ანათე საქართველოდან. დიახ, სანახაობა, რომელსაც მთელი ევროპა ელის და ჩვენს მოუთმენლად საქართველოდან ველით, იმიტომ რომ ეს არის ღონისძიება, რომელსაც წელს მასპინძლობს სწორედ თბილისი ევროვიზია 2017 საბავშვო ევროვიზიის კონკურსია ბუნებრივია საუბარი და სწორედ აი ამ ღონისძიების დეტალებთან დაკავშირებით ახლა ჩვენთან სტუდიაში სტუმრად გახლავთ ნათია მშვენიერაძე, ევროვიზიის დელეგაციების ხელმძღვანელი, რომელიც შიდა სამზარეულოს გაგვაცნობს ველოდებით 26 ნოემბერს და როგორი ამზადება დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, მოგესალმებით. მზადება უკვე დიდი ხანია და იწყო, ეს ჯერ კიდევ დაიწყო წინა წლის დეკემბერში, როდესაც საზოგადოებრივმა მაუწყებელმა ოფიციალურად განაცხადა, რომ ის მზადი იყო ემასპინძლა საბავშვო ევროვიზიისთვის. ეხლა უკვე ამ ეტაპზე მზადება ძალიან ისეთ მძაფრ ფაზაშია, რომ ვთქვათ, ძალიან დატვირთულები ვარ, ძალიან ბევრი ეტაპი გავიარეთ. ცოტა ისე მარტივად შეიძლება ითქვას, რომ ეს რა არის, 2-საათიანი კონცერტია, რაღაცა ბავშვები ჩამოდიან, მღერიან და რა უნდა ამის ორგანიზება. მაგრამ არა, ესე არის ძალიან ბევრი ეტაპი, ძალიან ბევრი რაღაც გარკვეული პუნქტისგან შედგება ეს პროექტი. ეს არის დელეგაციების დახვედრიდან დაწყებული, დამთავრებული, მათი გართობით, მათი ექსკურსიების ორგანიზებით, მათი რეპეტიციებით და ასე შემდეგ. ანუ ყველაფერს ამას ვაგვარებთ, გვარდება უკვე რეჟისორები, ტექნიკური რეჟისორი, კრეატიული დირექტორი მუშაობენ დარბაზი, თითქმის მზად არის, ეწყობა უკვე ყველაფერი და ჩვენ ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ძალიან კარგად შევხვდებით და გაუძღვებით ამ პროექტს. ქალბატონ ნათია, რამდენ წარმომადგენელს, რამდენ ქვეყნის წარმომადგენელს ვასპინძლობთ წელს? წელს მონაწილეობას იღებს 16 ქვეყანა, ანუ 15 პლუს 1, საქართველო არის მე-16. ესენი არიან ევროპული ქვეყნები, არიან ასევე პოსტსაბჭოთა ქვეყნები, რომლებიც ყოველ წელს იღებენ მონაწილეობას საბავშვო ევროვიზიაში, თუმცა არის წელს პორტუგალია, რომელიც ადრე მონაწილეობდა, მაგრამ ეხლა იღებს კიდევ მონაწილეობას, რამდენიმე წელი ჩააგდო, ასე ვთქვათ, არ იღებს მონაწილეობას, დაბრუნდა ამ დიდ ევროვიზიის ოჯახში. ავსტრალია, რომელიც არის არაევროპული ქვეყანა, მაგრამ უკვე მე-3 წელია იღებს მონაწილეობას და დანარჩენი ჩვეულებრივად ის ქვეყნები იტალია, ჰოლანდია, ბელორუსია, უკრაინა, რუსეთი და ასე შემდეგ. ასე რომ ძალიან საინტერესო სანახაობა ელის მაყურებელს, რასაც ყოველწლიურად ნახულობს, თანაც წელიწადში ორჯერ, ერთხელ დიდების ევროვიზიაზე, მეორედ პატარების ევროვიზიაზე და რამდენად მისასალმებელია ის ფაქტი, რომ საქართველოში ტარდება ეს ცხადი არა მხოლოდ სასიმღერო თვალსაზრისით, ქვეყნის ცნობადობის გაზრდის თვალსაზრისითაც ძალიან მნიშვნელოვანია. მსმენელი გვყავს ხაზზე, დილამშვიდობისა. დილამშვიდობის, შემოძვირფასებო. მოგესალმებით. პიკის ყველა პიკელებს სიყვარულით მოგეფერები და მოგესალმები და თქვენ დიდ არმიასთან ერთად, თქვენ მსმენელებთან ერთად საქართველოს მოგესალმებით. თქვენ სტუმარს დიდი პატივისცემით ასევე და ევროვიზიაში ისეთივე კარგი და წარმატება ქონდეთ, როგორც ეხლა ჩვენ მოგვასმენინეთ რობერტინო ლორეტი, რომელიც ჩვენ გასულ საუკუნეში პირდაპირ არ ვიცი მერცხალი და ვარსკვლავი და რა არისო ეს პატარა ვაშკაცი. ასე რომ ევროვიზიას წარმატებებს უსურვებდა ისა სოფო და ნიკა. დიდი მადლობა და მადლიერება უნდა გამოვხატო გაზეთების არა პრესის ასე კარგად მიმოხილვისათვის და მე დღეს ცოტა შემაგვიანდა თქვენთან დაგვიანებით ჩაგერთეთ, მაგრამ ყველა ის პიროვნება, რომელიც დღეს აღნიშნეთ, თქვენ რომლის დაბადების დღეც არის და ყველა ის, ვინც ოქტომბერში დაიბადა, ყველა სუძღვნი ოქტომბერში თუ ჩვენ ხარეს ჩაგივლია. იბატონო, რითიც დავიწყეთ კიდევაც ჩვენი დღევანდელი
მთელი ეთერი. დიდი მადლობა ქალბატონ ელადას წყალტუბიდან გიკავშირდებოდა ქალბატონი. აი ნიკა მაგნიშნა ქვეყნის ცნობადობის გაზრდის მიზნით აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ასეთი კონკურსების მასპინძლობას. ევროვიზიის ოფიციალურ გვერდზე ჩვენ ხვდებით ვიდეოს, სადაც ბავშვები თავად ხსნიან იმ 10 რაღაცის შესახებ ინფორმაციას აწვდიან ინტერნეტ მომხმარებელს, თუ რა უნდა იცოდნენ საქართველოს შესახებ. ეს არის სპეციალურად ამ კონკურსისთვის მომზადებული ვიდეორგოლი, რომელიც ყველა ქვეყანაშიც მზადდება, თუ თქვათ ჩვენ ვართ ამ შემთხვევაში მე პირველი მერცხლები. მე ვიტყოდი, რომ ამ შემთხვევაში ამ კონკრეტულ ვიდეოზე ჩვენ ვართ ეს პიონერები, რომლებმაც მოვიგონეთ ესეთი რაღაც, ჩვენ იქ კიდევ ერთი რაღაც გარკვეული ეს გავაკეთეთ ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. ეს არის გადაღებული ძალიან მოკლე ვიდეოები და ბავშვებს ეს ბავშვური ენით ვუხსნით რა არის მნიშვნელოვანი საქართველოში და რომ ჩამოხვიდე, რა უნდა ნახო და როგორ უნდა მოვიზიდოთ უცხოელი თუნდაც ბავშვები საქართველოს ჩამოსასულა და დავაინტერესოთ. ეს ვიდეო გავრცელდა უკვე, ეს პირველი ეპიზოდი გავაკეთეთ ჯერ, იქნება 10 ეპიზოდი. გავრცელდება, ძალიან ბევრი ნახვების რაოდენობა აქვს და ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს და ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ თხოვეთ ჩვენს პარტნიორ საზოგადოებრივ მაუწყებლებს სხვა ქვეყნებს, რომლებიც ასევე თავიანთი ტელევიზიების, სატელევიზიო არხებით გაუშვებენ ამ ვიდეო კლიპებს და ამით კიდევ უფრო დააინტერესებენ თავიანთ მოსახლეობას და ეს ერთ-ერთი ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც აგური დავდეთ ქვეყნის პოპულარიზაციისთვის. კი ბატონო. ამ ვიდეოს ისევ ამ ვიდეო რგოლში მთავარი მოქმედი პირი, ვინც ხსნის საქართველოს შესახებ ამ ფაქტებს აწვდის საზოგადოებას, არის ლიზი ჯაფარიძე, ლიზი პოპი, რომელმაც წარადგინა საქართველოს 2014 წელს საბავშვო ევროვიზიაზე მალტაში და სწორედ ის იქნება ერთ-ერთი წამყვანი ევროვიზიის. მასთან ერთად იქნება ელენე კალანდაძე. ელენე კალანდაძე ეს უკვე დადასტურებულია, ანუ იქნება ლიზი პოპი, ანუ ლიზი ჯაფარიძე წამყვანი და ელენე კალანდაძე. ისინი იქნებიან ორნი სცენაზე და ველოდებით, რომ ძალიან კარგად გაუძღობენ ამ საქმეს, იმიტომ რომ ლიზი არის ძალიან გამოცდილი როგორც სცენაზე, ასევე ევროვიზიაზე და მინდა გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ ლიზი ჯაფარიძემ არ აიღო ეს ვერც ხუთეულში შევიდა და ვთქვათ ვერც ტოპ 3-ეულში, მიუხედავად ამისა დღემდე ლიზი პოპი არის ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ბავშვი ევროვიზიისთვის და ევროვიზიელებისთვის. მის ვიდეოს აქვს ძალიან დიდი ნახვები, დაახლოებით 10 მილიონს გადააჭარბა უკვე. ძალიან უყვართ თვითონ, როგორც თუ გამოჩნდა ლიზი სადმე ესეთი ევროვიზიაზე სხვა ქვეყანაში, არის რაღაცა მისი ფანების და მისი რაღაც გულშემატკივრების დიდი არმია ესევა და ძალიან უხარიათ. ნუ ელენე კალანდაძე არის ჩვენი ერთ-ერთი ძალიან კარგი მომღერალი და კარგი მუსიკოსი და ისიც ასევე ერთ-ერთი ევროვიზიელია, თუმცა ესეთი სოლო მას არ შეუსრულებია ევროვიზიის სცენაზე, მაგრამ მას ყველაფერი წინ აქვს, ჯერ კიდევ ნახოთ. და ესე მაყურებელი ზუსტად 26 ნოემბერს ნახავს წამყვანებად ლიზი პოპს და ელენე კალანდაძე. კიდევ ერთი მსმენელი გვიკავშირდება, მოუსმინოთ მასაც, დილა მშვიდობისა. გამარჯობათ. საინტერესო პროექტი ჩართულობას და მე მაინტერესებს ბოლო კონცერტი როდესა და ბილეთების შესაძლებლობა ვიღებთ და რა ის. კი ბატონო, მადლობა შეკითხვისთვის. ჩვენ ზუსტად ახლა ვაპირებდი საუბარს, სად გაიმართება და როგორ იქნება შესაძლებელი მასზე დასწრება. ეს კონცერტი გაიმართება ოლიმპიურ სასახლეში, ესე რომ ვთქვათ, ამას ეძახიან კიდე ახალ სპორტის სასახლეს, უნივერსიტეტის ქუჩაზე. ეს კონცერტი გაიმართება 26 ნოემბერს. ეს არის ლაივ შოუ, თუმცა 25 ნოემბერს ასევე არის გენერალური რეპეტიცია, სადაც მაყურებელს შეუძლია შეიძინოს ბილეთი და დაესწროს. მინდა გითხრათ, რომ ეს არის ზუსტად იგივე იდენტური პერფორმანსი, იდენტური კონცერტი და აბსოლუტურად ჩვეულებრივად შეუძლია მაყურებელს მოვიდეს და დაესწროს და ნახოს ზუსტად იგივე სანახაობა, რასაც ნახავს 26 ნოემბერს. ასე რომ თუ 26 ნოემბერს ვერ მოახერხებთ და ვერ მოასწრებთ ბილეთის ყიდვას, თქვენ თავისუფლად შეგიძლიათ იყიდოთ 25 ნოემბრის ბილეთი. ბილეთები მალე გამოვა გაყიდვაში, ჩვენ ამას დავაანონსებთ, ჯერ არ არის გაყიდვაში და იქნება ძალიან იაფი ფასი, იქნება დაახლოებით 15 ლარი, 10 ლარი, 5 ლარი, 25 ნოემბერს კიდევ უფრო ნაკლები.
ასე რომ ხელმისაწვდომია. კი, ხელმისაწვდომია აბსოლუტურად. იქნება, რადგანაც ეს არის უფრო ბავშვების და თინეიჯერების შოუ, ასევე იქნება დიდი ტერიტორია, ფეხზე დასადგომი ბილეთების, რომელიც საერთოდ ძალიან იაფი იქნება, იქნება 3 და 5 ლარი. ამიტომ ველოდებით ყველას და ძალიან გვინდა რომ თლიანად ესე იგი ინტერესი იყოს და ამიტომაც გავაკეთეთ ის რომ ბილეთები არის მართლა ხელმისაწვდომი. ნებისმიერი კატეგორიის ადამიანისთვის, ნებისმიერი კატეგორიის ბავშვისთვის და თინეიჯერისთვის. ხო, მოდი დაუბრუნდეთ ისევ ორგანიზებას, ჩვენ ევროვიზიის გამოცდილება, ქართულ დელეგაციას გულისხმობ. გვაქვს, მაგრამ როგორც დელეგაციას და არა როგორც ორგანიზატორს, ხო? ამ პროექტის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, რომ არაერთი ქვეყნის მაუწყებელი უზიარებს ერთმანეთს გამოცდილებას. აი რა იყო ის, რაც მივიღეთ ორგანიზების თვალსაზრისით, რა მოგვცა ამ თანამშრომლობამ, რაც შემდეგ კიდე უფრო საინტერესო იქნება, უფრო გაფართოვდება და სხვა პროექტებშიც გამოვიყენებ. ის რა ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც აღნიშნე უკვე, ეს არის ძალიან მასშტაბური პროექტი. მოიცავს ძალიან ბევრ ასპექტს. შესაბამისად, როდესაც ჩვენ დავთანხმდით ამ პროექტის ჩვენ თავზე აღებაზე, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ პრობლემას წავაწყდით. იყო რაღაც გარკვეული საკითხები, რომელშიც არ ქონა არანაირი გამოცდილება. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ევროვიზიას აქვს ესეთი უნიკალური თვისება, რომ რაღაცნაირად თუ მოხვდები ამ პროექტში, უკვე ყავს ძალიან ბევრი მეგობარი და ძალიან ბევრი პარტნიორი. აი წინა წლების ევროვიზიები, ვინც ჩაატარეს ქვეყნებმა, მალტა, ბულგარეთი, ბელორუსია, ვთქვათ, უკრაინა, ისინი იყვნენ, მე ვიტყოდი, ჩვენი უფასო კონსულტანტები, ანუ როგორც ჩვენი ძალიან დიდი მეგობრები, ასევე ჩვენი ძალიან ესეთი ხარდამჭერები და პარტნიორები. ნებისმიერ დროს ურეკავდით, ეკითხებოდით, წერდით, პასუხობდნენ, ძალიან დაგვეხმარენ ამაში. ანუ გამოცდილებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. შესაბამისად, ალბათ გაისად ჩვენს გავხდებით ვიღაცეებისთვის კონსულტანტები, რომ შევიძენთ ამ გამოცდილებას. ასევე მინდა აღვნიშნო, რომ საერთაშორისო პროექტების ჩატარების დიდი გამოცდილება საქართველოს არ აქვს და თუ ეს გაგრძელდება სხვა ფორმით დაუშვათ, ძალიან კარგია, მხრივ ჩვენ უკვე მივიღეთ რაღაც დიდი გამოცდილება და ანუ საზოგადოებრივ მაუწყებელს მე ვიტყოდი, რომ უკვე აქვს რაღაცა გარკვეული ბაზა იმისა, რომ თქვათ, კიდევ ერთხელ რაღაცა ძალიან სერიოზულ მნიშვნელოვან საერთაშორისო პროექტს მოკიდოს ხელი. ნუ ჯერ არ დაგვიმთავრებია, მაგრამ რომ ჩავამთავრებ, დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან წარმატებით დავამთავრებთ ამას და ყველა იქნება კმაყოფილი. ხო, პრინციპში აუცილებლად უნდა ვთქვათ ისიც, რომ რამდენიმე წელია, რაც ეს ნელ-ნელა დაიწყო ქვეყანამ საერთაშორისო ღონისძიებების მასმინძლობა. ხო, ეს უფრო მეტად სპორტულ ღონისძიებებს ეხება და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ აი ასეთი მასშტაბური ღონისძიება, როგორც არის საბავშვო ევროვიზია, მე მსმენია იმ ჯგუფისგან, რომელსაც უმუშავია სხვადასხვა ქვეყანაში, რომ ნამდვილად არაფრით ჩამოუვარდება საბავშვო ევროვიზიის ორგანიზება და მასზე მუშაობა. ჩვეულებრივ დიდების ევროვიზიას არის ძალიან რთული მოსამზადებელი პერიოდი, რომელიც საკმაოდ დიდი დრო სჭირდება და ამდენად ძალიან საინტერესოც არის. ასე რომ წარმატებებს გისურვებთ. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. აი ჩვენ მაქსიმალურს ვაკეთებთ იმისთვის, რომ ზუსტად ეს 15 ქვეყანა და საქართველოს მათ შორის იყოს ძალიან ამაყი და იმ ბედნიერი იმით, რომ ჩამოვიდა საქართველოში. მაქსიმალურს ვაკეთებთ ყველაფერს იმისთვის, რომ აი ეს დელეგაციები წავიდნენ კმაყო ფილები და თქვან, რომ მერთო ჩემო, რა კარგი ქვეყანა ყოფილა საქართველო და რა კარგი ხალხი ყოფილან ქართველები. ძალიან ბევრი პირველად ჩამოდის, ბევრი არის რომელიც ნამყოფია ჩვენთან, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ხო, ეს ცოტა სხვა კუთხით მოუწევთ ვიზიტი, რაც საინტერესო არის. როდიდან დაიწყებენ დელეგაციები საქართველოში ჩამოსვლას? იმიტომ რომ კონცერტამდე ბუნებრივია რეპეტიციები იქნება საჭირო, სცენის აპარატურის გამოცდა და ალბათ მოსამზადებელი სამუშაოები უკვე აქტიურ ფაზაში სწორედ მათი ჩამოსვლის შემდეგ შევა. კი ბატონო, ეხლა ძალიან მალე უკვე მოხდება სცენის დამონტაჟება დარბაში. დელეგაციები იწყებენ ჩამოსვლას 18 ნოემბრიდან, უკვე მანამდე ყველაფერი მზად უნდა იყოს. 18 ნოემბრიდან და 19 ნოემბრიდან უკვე იწყება მათი, ესე ვთქვათ, ჰიმნის ჩაწერა. ისინი პერიოდულად ივლიან სტუდიაში, სადაც ჩაწერენ ჰიმნს. 20 ნოემბერს უკვე არის ოფიციალური გახსნა, მინდა ამ თემასაც შევეხო, ოფიციალური ახსნაში გულისხმება ზვეძახით წითელ ხალიჩას, სადაც ბავშვები იღებენ მონაწილეობას და იმართება ოფიციალურ კენჭისყრა.
სადაც თვითონ ბავშვები თვითონ იღებენ, ქვეყნები თვითონ იღებენ იმ ნომერს, რომელ ნომრითაც ანუ გამოდიან უკვე სცენაზე. და 21-დან იწყება ოფიციალურად რეპეტიციები. ეს არის გაწერილი, ყველა ქვეყანას აქვს თავისი დრო. ეს კონვეიერული სისტემა არის, ანუ ერთი ქვეყანა გადის რეპეტიციაზე, მე ამ დროს მოდის მეორე, მე მესამე და ასე შემდეგ. მე რომელ ქვეყანასაც რეპეტიცია აქვს, ის დატვირთულია დარბაში, თუმცა დანარჩენ დელეგაციებს აქვს თავისუფალი დღე. ამ თავისუფალ დღეს ისინი უნდა გაერთონ, უნდა მოუწყოთ ექსკურსიები, ვაჩვენოთ საქართველოს ნუ თბილისი მეწილად და ესეთი დატვირთული პერიოდია ნამდვილად. კი ბატონო, მოდი ხო, კიდევ ერთი კითხვა, როგორც წესი, მასპინძელი ქვეყნები სხვადასხვა აღონისძიებაზე ცდილობენ რაღაც თავიანთი ეროვნული შემატონ კონკურს. ამ თვალსაზრისით იქნება რაღაც ისეთი, რაც მიახვედრებს მაყურებელს, რომ ეს საქართველოში ტარდება, თუ გარკვეული რეგულაციები არსებობს, რის მიხედვითაც ესე მკაცრად არის გაწერილი, როგორ უნდა მიყვეთ თვითონ შოუს მსვლელობას? რა თქმა უნდა, იქნება ქართული ელემენტები, არის სპეციალური რაღაც გარკვეული წესები, რომელსაც უნდა მიყვეთ, თუმცა ესეთ ევროპის მაუწყებელთა კავშირი არ გვიკრძალავს არავის არცერთ ქვეყანას თავისი ქვეყნის პოპულარიზაციას. რა თქმა უნდა, ჩვენი ძირითადი მიზანი არის ჩვენი ქვეყნის პოპულარიზაცია და ეს შოუშიც გამოჩნდება. გამოჩნდება ზუსტად იმ გახსნის ვიდეოში, გახსნის აქტში, რომელსაც ნახავს მაყურებელი. აქ იქნება აბსოლუტურად ქართული ელემენტები გამოყენებული, რომელიც ძალიან საინტერესოდ არის ინტეგრირებული ევროპულ ელემენტებთან ერთად. Ну, ამას ნახავთ, ეს საიდუმლოა და ეს ცნობილი გახდება 26 ნოემბერს. შესაბამისად, ყველა დელეგაციას, ყველა ქვეყანას სანამ გამოვა მონაწილე სცენაზე, წინა აქვს ესეთი პოსტკარდი, ვიდეო ბარაც ეძახით ჩვენ. ეს არის სწორედ ერთ-ერთი აუცილებელი ატრიბუტი ევროვიზიის სიმღერის კონკურსის, სადაც ასევე მხოლოდ და მხოლოდ ქართული ელემენტებია ჩართული და საქართველოს სხვადასხვა კუთხეების მხრიდან არის გადაღებული და ზუსტად ევროპელ მაყურებელს და ძალიან ბევრ მაყურებელს საქართველოს არა მარტო თბილის, არამედ სხვა კუთხეებსაც გააცნობს. მიიღებენ თორე კონცერტში მონაწილეობას ისინი, ვისი მეშვეობითაც გახვდით რეკორდსმენები საბავშვო ევროვიზიის კონკურსზე? აუცილებლად მიიღებენ მონაწილეობას. თვითონ მარია მამადაშვილი, რომელიც არის წინა წლის გამარჯვებული და რომელიც მოგვიტანა ზუსტად ეს გამარჯვება და მოგცა საშუალება იმისა, რომ ჩაგვეტარებინა საქართველოში ეს კონკურსი, ის იქნება უშუალოდ გახსნის აქტში ჩართული, სიმღერებს სწორედ იმ სიმღერას, რომელთაც გამარჯვა, ხოლო ცოტა სხვა ინტერპრეტაციით, რომელიც ძალიან საინტერესო. და მოდით კონკურსზე თქვა 200 წუთი. ვიტყვით ჩვენი წარმომადგენლის შესახებ, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ ჩვენ ერთ ხასიათზე ვხვდებით საბავშვო ევროვიზიას. იქიდან გამომდინარე, რომ დაახლოებით ორი კვირის წინ ჩვენმა წარმომადგენელმა გრიგოლ ყიფშიძემ შვეიცარიაში საერთაშორისო კონკურსზე გამარჯვა. შესაბამისად, ეს კიდევ ერთი გასახარი ამბავი არის, რაც ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორი განწყობით ხვდები კონკურს. თუ განწყობა კარგია, მე უკვე დანარჩენი ტექნიკის საქმეა. თავისთავად და გრიგოლ ყიფშიძესთან დაკავშირებითაც, რა თქმა უნდა, ვისაუბრებთ. ჩვენ ბუნებრივი აღგულს შემატკივრობთ მას და მასზე ნომერი პირველი ჩვენ არ გუნია, რომ მე იქნება წლევანდელ კონკურსზე. თუმცა იმდენად რამდენადაც, როგორც გრიგოლის, ასევე სხვა მონაწილეების ვიდეოებიც უკვე განთავს და YouTube-ზე სიმღერებისა, რომლებსაც შეასრულებენ ევროვიზია 2017-ზე, თუ გამოიკვეთა, თუ ფლობთ სტატისტიკურ მონაცემებს, რომელი შემსრულებელი ვთქვათ სარგებლობს პოპულარობით ამჟამად და ვინ მიიჩნევა გრიგოლის ყველაზე უფრო ისეთ კონკურენტად? იცით, მე დაგითხრათ, რომ წინასწარ ყოველთვის იდება ხოლმე ესეთი გამოკითხვა. ყოველთვის აქვს ეს ევროვიზიას, თუმცა მე დაგითხრათ, რომ ყოველთვის არ ამართლებს. ამჯერად გრიგოლი საკმაოდ ლიდერობს, ყოველ შემთხვევაში მესამე აუცილებლად არის. მის კონკურენტებად მოიაზრებიან ძლიერი წარმომადგენელი ყავს ბელორუსიას, მალტას, იტალიას, რუსეთს, სხვათა შორის ძალიან მოწონთ ასევე პორტუგალიაც. თუმცა რამდენადაც ვიცით, ეს არის ცოცხალი შესრულება და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ბავშვები როგორ წარმოაჩენენ თავიანთ თავს ზუსტად აი ამ ცოცხალი შესრულებით უშუალოდ სცენაზე და კონცერტზე. შეიძლება ვიღაც ბავშვი იყოს ძალიან ფავორიტი და მოწონდეს ყველა ვიდეოკლიპით ან მისი ჩანაწერის სიმღერით, მაგრამ კონცერტზე გამოვიდეს და თქვა ვერ იმღეროს და შესაბამისად ვერ მიიღებს ვერ ჟიურის მაღალ
შეფასებას და ვერც მაყურებლის ხმებს. ამიტომ უნდა დაველოდოთ ზუსტადაც რომ 26 ნოემბერს და ზუსტად მაშინ გაირკვევა გამარჯვებული. შეფასების სისტემის შესახებაც 2-3 სიტყვა ვთქვა, გავახსენოთ წესები ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს. წესები მინდა გითხრათ, რომ წელს შეიცვალა, შარშანაც შეიცვალა, მაგრამ წელსაც შეიცვალა. წელს არის ესე იგი ყველა ქვეყანაში ჯდება პროფესიონალი ჟიური, რომელიც აფასებს მომღერლებს. ასევე წელს შემოიღეს, ეს არის ახალი სისტემა, ონლაინ გამოკითხვა, ანუ მეტი წილ ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება ეგრეთ წოდებულ ლაიქებს, ანუ მოწონებებს ევროვიზიის ოფიციალურ გვერდზე გაკეთდება სპეციალური გამოკითხვა, სადაც მაყურებელს ექნება საშუალება თავისი აზრი დააფიქსიროს და ზუსტად 50-50% პრინციპით მოხდება ჟიურის მიმატებული ეს ონლაინ გამოკითხვა. ეს არის სიახლე, რომელიც ზუსტი წესები და ზუსტი რეგულაციები გამოქვეყნება, ჩვენც დავდებთ ჩვენ საიტზე და მაყურებელს და ყველას ექნება საშუალება გაიგოს ზუსტად წესები, როგორ უნდა მოხდეს ხმის მიცემა ესეთ ონლაინ რეჟიმში. კი ბატონო, ჩვენ რა თქმა უნდა გრიგოლს და ყველა სხვა მონაწილესაც ბუნებრივია მატებას უსრობდა. მაგრამ უფრო გრიგოლს. უფრო გრიგოლს რა თქმა უნდა. ეჯგარეშია რომ გრიგოლი ძალიან დიდი იმედი გვაქვს და მაშინ როდესაც გრიგოლი რამდენიმე ხნის წინ იყო ჩვენი გადაცემის თუმცა ჯერ კიდევ არ იყო სიმღერა დაწერილი და დღეს უკვე ჩვენ გვაქვს მისი მოსმენის საშუალება როგორც რადიოს მეშვეობით ასევე ინტერნეტის მეშვეობით და მე მსმენელს რო ეტყვი რომ სიმღერის ტექსტის და მუსიკის ავტორები გახლავთ გიგა კუხენიძე და თემო საჯაია და ჩვენი საუბრის ბოლოს რა თქმა უნდა უპრიანი იქნება მოусმინოთ გრიგოლ ყიფშიძეს გულის ხმა ასეთია სიმღერის სახელწოდება და კიდევ ერთხელ ბევრი წარმატება უსრულოთ ამ ნამდვილად ძალიან ნიჭიერ ახალგაზრდას. თუ უსმენახლა შენთან მოსულ სიმღერას, თუ ხედავ მაღლა სინათლით სამსეცას, ზღაპარს გავს და შენც უბრალო დღეს ამ სამყაროს ზღაპრის ამიცა გავს პატარა პამ.